ძალიან მენანება ჩვენი ქვეყანა. მაგინი ძალიან კარგად გძლობთ ამ ყველა ერთის და მეორეს. მაგრამ ეს ხალხი რატომ არ აქვს ადამიანური სისხლი, რომ ეს ხალხს პატარა შვებ ცოტა შვება მაინც მიცეთ. კომპორტა რამეს არიცხოს არ არის. 21 საუკუნეში ადამიანმა უნდა იცხოვროს რა ცოტა სულაბოთქმულად რა. და ამდენი შრობა და ნაღვაწი ჩვენ წარსულებს და რომლებიც არ უყავს ცოცხალ და მთელ საქართველოს და თავს იკლავდნენ და ყველაფერი გააკეთეთ, აგიდმა წყალში არ ჩაყაროს ყველა. მოგბეზდა რა, მიხედონ თავის საქმეს რა, დანებონ ამ პოლიტიკას თავს, ხალხს შეხედონ, სოფლებს შეხედონ, მდგომარეობა რომ იყოს ყველაფერი უკეთეს. არ იქნება მაინ. ვიცი მე უყურებ ყველა იმას, მაგრამ არ იქნება რიგარეში არჩევნებს, არ წავა მაგაზე. რაღაცა უნდა გამუნჯობესდეს რა, ძალიან ცუდი სიტუაცია, უფულობა, უმუშევრობა, ხალხი გასაჭირშია. რავი. კი, რა თქმა უნდა. ახლა დანიელსონი ჩამოვიდა, გაქვს იმედი რომ რაიმე შეძლებს ეს ადამიანი ამ პროცესში? ნაღდათ არა. ანუ მოლოდინი მაქვს რომ ბოლოსდაბოლოს შეძლებს მოლაპარაკებას, იმიზა რომ ამდენი გაგრძელება არ შეიძლება, დიდი პრობლემას უქმნის სახელმწიფო ზოგადად ეს პოლიტიკური კრიზისი და რა ვიცი. სურვილი მაქვს რომ პოზიციები შეჯერდეს ბოლოსდაბოლოს და ის დაძაბულობა რაც არის ახლა და ფაქტიურად შეჩერებულია საპარლამენტო საქმიანობა, ანუ ძალიან ხელს უშლის ეს დაძაბულობა, დასრულდეს რა ეს ყველას, მეგონი ყველა სურვილი იქნება ეს. თვითონ ხარებსაც აქვს, თვითონ ხარებს უფრო მეტი მოლოდინი აქვს რომ ეს კაცი უშველის, მაგრამ მე მგონი თვითონ უნდა დაждენ, ანუ არ არის ეს თვითონ თუ არ ექნებიან თანახმად არ გადადგამენ აპეჯეს ეს ადამიანი, ამ ადამიანს შეუძლია მოკლედ მარტო რეკომენდაციების მიცემა, რასაც წინაზეც ამბობს და ანუ მე მგონი უფრო დიდი მედებს ამყარებენ და არაა საჭირო. მე მგონია უნდა მოლაპარაკდეს. მე მგონია, არა საქართველოს იმხელა ტერიტორია რომ მაგალმა ისპონ და ისპორო. უნდა მოლაპარაკდნენ. თუ კი მე მართალი ვარ და უერენი ვარ რომ გევიმარჯვებ, ჩავარდებ რიგგარეში არჩევნებს. ჩემი აზრი აგია. არ შემეჭდება რომ მე ვიცი მართალი ვარ. აჰა. მაშინ არ უნდა გეშინოდეს ხო? თუ მართალი ხარ, ყოველთვის მართალი ხარ.